Steam Deck-ი ხო იცით? ვინც არ იცით, მაშინ გეტყვით, რომ არის პორტატული გეიმინგ კონსოლი, რომელზეც PC-ს თამაშების გავშვება შეგვიძლია. რა თქმა უნდა, ვიდეოც გქონდა მასზე გადაღებული და შეგიძლიათ შევლოთ თვალი. რა თქმა უნდა. ხო და ცოტა ხნის წინ Asus მოც უპასუხა მაგ Steam Deck-ს და გამოგუშვა ROG Ally. ან Ally. ან Ally-ს ეძახიან. მოკლედ, ყველანაირ ეძახიან ამას, მაგრამ თავი ის არის, რომ ორჯერ უფრო ძლიერია ვიდრე Steam Deck-ი. აქვს Asus ერთიანი განახლების სიხშირე და ფასის ამბავში თითქმის იგივე ფასი ღირს. ხო და მოდი რა თქმა უნდა თანმიმდევრობით დავიწყოთ და ვილაპარაკოთ ჯერ ვიზუალურ მხარეზე, იმიტომ რომ Steam Deck-თან შედარებით უფრო გეიმერული დიზაინი აქვს პირველ რიგში. კაი აწყობის ხარისხი აქვს, უფრო კომპაქტურია ვიდრე Steam Deck-ი და ხელშიც ერგონომიკის ამბავში ძალიან მაგრა თავსდება. ანუ ძალიან ბევრჯერ ვახსენებ ამ ვიდეოში Steam Deck-ს, იმიტომ რომ რეალურად პირდაპირი კონკურენტი გამოდის ეს ამ Steam Deck-ის, ამიტომაც სხვა რა გზა გვაქვს. ხო და ვიზუალზე თან იმას ვიტყვი, რომ ერგონომიკის ამბავში უფრო კომპაქტურია ზოგადად ვიდრე Steam Deck-ი, თუმცა ზუსტად იგივე ზომის 7-ინჩიანი ეკრანი აქვს და უფრო მსუბუქიც არის. შესაბამისად ხელში ბევრად უფრო კომფორტულად თავსდება და თან ისიც მომწონს, რომ როცა გვიჭირავს ხელები და თითები, ასე ვთქვათ, ავტომატურად ამ ღილაკებზე და ტრიგერებზე ხვდება, ამიტომაც ამ ნაწილში კარგად იმუშავა, რა თქმა უნდა, Asus-მა და ესეთ კონსოლში რეალურად სწორი ერგონომიკა ყველაფერს წყვიტავს. მართალია, აქაც იგივენაირად გქონდა სიტუაცია, რომ ცოტა გრძელვადიანი გეიმინგის დროს ცოტა მაინც გვეღელება ხელი, მაგრამ, ნუ, რას ვიზავთ, მაინც რაც არ უნდა იყოს, კი მსუბუქია, მაგრამ თლიანობაში მაინც მძიმე გამოდის, ესე ვთქვა, ყოველდღიურობისთვის ეს რო გამოვიყენოთ. თვითონ ამ ღილაკებს რაც შეეხება კიდე და ამ ჯოისტიკებს Xbox-ის სტილში გაკეთებული, ანუ ესე ვთქვა, ასიმეტრიულია რეალურად, მაგრამ ძალიან კომფორტული ღილაკებია და თან როაჭერ, აი ძალიან კაი შეგრძნებს ტოებს და რეალურად უფრო უკეთესი ხარისხის მგონია ვიდრე Steam Deck-ზე, ამიტომაც ამ შემთხვევაშიც რეალურად ჯობია ჩემი აზრით. თან ისიც მომწონს, რომ თეთრი ფერის არის რეალურად, უფრო რაღაცნაირი განსხვავებული დიზაინი აქვს. უხდება ჩემი აზრით ეს თეთრი ფერი, უხდება ეს RGB განათებები რო აქვს, ასე რომ თქვა წინ, თუმცა ამის კათიშვა რა თქმა უნდა შეგვიძლია და მთლიანობაში უფრო მომწონს ვიზუალურად როგორც გამოიყურება ვიდრე Steam Deck-ი. აი ესე. ზევით გვაქვს რა თქმა უნდა ორ-ორი ტრიგერი, რომლებიც ძალიან კომფორტულად გელს არიან განთავსებულები და აქაც შენივრად ეჭირება, ესე რომ თქვა, და სასიამოვნო ამათი გამოყენება და უკანა მხარეს გქონს ასევე კიდე ორი ცალი ტრიგერი, ანუ თითო-თითო ტრიგერი, რომელზეც სხვადასხვა რაღაცების დაყენება შეგვიძლია, რა თქმა უნდა, და გეიმინგის ამბავში საკმაოდ კაია, ესე რომ თქვა, ესენი რო გვაქვს. ზედა მხარეს რო დავაკვირდეთ, გვაქვს რა თქმა უნდა აუდიო ჯეკი, გვაქვს micro SD სლოტი, ასევე გვაქვს Type-C შესაძერთებელი, გვაქვს ხმის დაწევი და გვაქვს ჩართვის ღილაკში, რომელიც ასევე ითავსებს ანაბეჭდის სენსორს. აი ეს რეგეც საკმაოდ სასიამოვნო ბონუსი მქონია ჩემი აზრით. ასევე რა თქმა უნდა გვაქვს გაგრილების ორი ცალი ჭრილი, საიდანაც საკმაოდ აქტიურად უბერავს ხელ ჰაერს და ეხლა არ არის მაქსიმალურ რეჟიმზე ჩართული, მაგრამ მე მგონი გესმით, ნუ საკმაოდ ხმაურიანია და როცა ჩავართავთ მაქსიმუმზე და თვითონ თავს რეალურად მაქსიმუმზე, მაგ შემთხვევაში საკმაოდ ხმამაღალი გამოდის, მინდა გითხრათ, მაგრამ წინ გვაქვს სტერეო სპიკერები, რომლებსაც საკმაოდ კაი ჟღერადობა აქვს. რაღაცნაირად აუდიო ჯეკიც არ გჭირდება, იმიტომ რომ აქედანვე საკმაოდ სასიამოვნოდ გესმის ყველაფერი. კაი ბასებია და გეიმინგის დროს ძალიან კაი განლაგებაც არის ზოგადად და თან ისე თქო საკმაოდ სასიამოვნო ჟღერადობა აქვს, როგორც გითხარით. ეკრანის ხრივ კიდე აქაც რა თქმა უნდა ისევ Steam Deck-ს უნდა შევადარო, იმიტომ რომ საჭიროა. ესე იგი, აქაც გვაქვს 7-ინჩიანი ეკრანი, არის Full HD პანელი, არის 120Hz-იანი და აქვს 500 ნიტამდე მაქსიმალური განათება. პირველ რიგში მოდი იმას ვიტყვი, რომ რაღაცნაირი დაფარვა აქვს ეკრანზე და ანარეკლების ნაწილში უფრო ნაკლები ანარეკლი აქვს ვიდრე თუნდაც Steam Deck-ს ან რომელიმე სხვა ტაბიან რამეს რო შევადარო, იმიტომ რომ დავი მომწონს ეს დაფარვა და რეალურად გარეთაც რო გამოვიყენოთ, საკმაოდ დაბალი შანსია იმის, რომ რამე შეგუშალოს ხელი. ეგ ერთი. თვითონ ეკრანი კიდე რეალურად უკეთესია, ჯერ მარტო იმით, არის უკეთესი, რომ Full HD-ა და 120Hz-ი აქვს, მაგრამ თან თლიანობაში კაი კონტრასტულია, საკმარისად ნათელი ეკრანია. კაი ხედვის კუთხეები გვაქვს, ერთადერთი არის ის, რომ არ გვაქვს AMOLED ეკრანი, მაგრამ ოკეი, რაღაც მომენტში IPS-იც ნორმალურია, თან ნუ შავები, ესე რომ ვთქვათ, მაინც და მაინც ნაცრისფერი არ არის. შავებისკენ არის მიახლოებული, ესე რომ ვთქვათ, ამიტომაც ეკრანზე ცუც ვერაფერს ვერ ვიტყვი, ყველაფერი მომწონს და ყველაფერი სასიამოვნოა, მოკლედ, გინდ რამე ვიდეოს ყურება, გინდ თამაში, რა თქმა უნდა. ეხლა კი ყველაზე მთავარზე მოდი წარმადობაზე ვილაპარაკოთ. როგორც გვეკითხარით, ორჯერ უფრო მძლავრია თქო ვიდრე Steam Deck-ი და რეალურად ორ ვერსიაში გამოდის.
გამოდის ერთი ვერსია გვაქვს AMD-ს Ryzen Z1-ზე მუშაობს, რომელიც 6 ბირთვიანია და მეორე AMD-ს Ryzen Z1 ოღონდ ექსტრიმია, რომელიც 8 ბირთვიანია და სწორედ ეს ვერსია ექსტრიმი. ასევე გვაქვს 16 GB-იანი ოპერატიული LPDDR5 ტიპის და ასევე გვაქვს 512 GB-იანი SSD შიგნით. ასევე მუშაობს Windows 11-ზე და რეალურად რა ოპერატესობა აქვს Windows 11-ს და არის ის, რომ ნებისმიერი თამაშით გაშვება შეგვიძლია, რაც არსებობს PC-ზე და არა მარტო. ანუ რეალურად რაც PC-ზეა გამოსული მაგას ხო თამაშობ, Xbox-ის თამაშების, ასე ვთქვათ, თამაში შეგვიძლია Z და თან PlayStation-ისაც, ან Remote Play, თან PS Plus-ით. მოკლედ, არჩევანი საკმაოდ დიდი გვაქვს. მე რეალურად Steam-ს ვიყენებდი და Steam-დან მაქვს გამოწერილი რამდენიმე თამაში, ყველაფერი მუშაობს გადასარევად. და მინუსი რა აქვს ჩემი აზრით ამ სისტემას და არის ის, რომ არანაირად არ არის ოპტიმიზირებული, ასე ვთქვათ, კონსოლისთვის და სრულფასოვანი Windows-ია. ვიღაცისთვის შეიძლება პლუსი იყოს, მაგრამ ჩემი აზრით ბევრად უკეთესი იქნებოდა რო კონსოლის ვერსია ყოფილიყო და ზოგადად იზახიან რომ უნდა გამოვიდესო, თუმცა როდის სამცხოვრად არ ვიცით. Და ანუ არ მომწონს ის, რომ ჯერ ერთი დეფოლტად ყველაფერი პატარაა, წვრილია და რაღაც მომენტში არაკომფორტულია, თუნდაც დაბლთეფი რო გიწევს რაღაც მონაკვეთებში და ასე შემდეგ. და თან მაუსის ამბავშიც, აი ეს უნდა გამოვიყენოთ მაუსის ხრივ, წარმოიდგინეთ და იმდენად არ სასიამოვნოა ამით გამოყენება, რომ აი Steam Deck-ს რო აქვს ის სენსორული 2 ცალი ზედაპირი, ხო? აი იმით მართო ბევრად უფრო კაია და ბევრად უფრო სწრაფია რეალურად, ვიდრე აი ამ ჯოისტიკით. ამიტომ ისევ გიწევს თითით გამოყენება და მერე იმდენად პატარა ყველაფერი რაღაც მომენტში რთულია დაუმისნო. მოკლედ, ალბათ მე უწოწუნებ ამ ყველაფერზე, მაგრამ ჩემი გამოსილებას გიზიარებ და ეგ მეპირადად არ მომეწონა ამ შემთხვევაში. კაი, ზოგადად თუ Steam Deck-ზე გვაქვს ერთიანად მთლიანად დიდი ლანჩერი, როგორც გვითხარით სისტემურად, ამ შემთხვევაში გვაქვს Asus-ის Armor Crate-ი, სადაც რეალურად ყველა თამაში, რაც გვაქვს დაყენებული, ყველაფერი მანდ, ესე ვთქვათ, ინახება და მაგ ყველაფერს აერთიანებს, მაგრამ ამასთან ერთად გვაქვს სხვადასხვა პარამეტრები და თუნდაც თამაშის დროს რო გამოვიზახოთ, შეგვიძლია წარმოდობის სიმძლავრის მართვა, FPS-ების ლიმიტის დაწესება და ეგრეთებული real-time მონაცემების ჩართვა და კიდე ბევრი რამ. ამ real-time მონიტორინგზე კიდე, როგორც ხედავთ, CPU-სა და GPU-ს დატვირთვა ჩანს, FPS-ები, ელემენტი და ზოგადად ამის ტემპერატურა. ასევე გეიმერი არ ვარ თქო, ძალიან ბევრჯერ ვახსენე ჩემს ვიდეოებში და რეალურადაც ეგრეა, თუმცა ბოლო პერიოდში დაუმყამა, ესე ვთქვათ, Snow Runners და ცოტა აქტიურადაც ვთამაშობ, რეალურად არის საკმაოდ ძლიერი თამაში პირველ რიგში, საკმაოდ ბევრი დეტალიზაცია და საკმაოდ მოთხოვნადი თამაშია. მოკლედ, გადმოწერეს თიმიდან, ჩაუჯექი და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მესიამოვნა. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ თამაშობდი შეერთებულზეც, ესე რომ ვთქვათ, და ისე შეერთების გარეშე, დენში, და განსხვავება ასე თუ ისე გვაქვს. ანუ რეალურად შეერთებული როცა გვაქვს დენში, გვაქვს 30 ვატიანი რეჟიმი, ანუ მაქსიმალური გრაფიკით შეგვიძლია ვითამაშოთ ყველაფერი მაქსიმალური დატვირთვით და ამ შემთხვევაში FPS-ების ნაწილში საკმაოდ თამაშობდა, იმიტომ რომ რაღაც მომენტში მქონდა 45-დან 60 FPS-ამდე, რაღაც მომენტში მქონდა 70-დან 80 FPS-ამდე, ანუ ვეღარ გავიგე უკვე რაღაც მომენტში რა როგორ იყო, მაგრამ რეალურად მაინც სტაბილურად იყო სიტუაცია და არც არ ეტყობოდა ის, რომ სადმე ან ანიმაცია იყოს ცუდი, ან მაგდაგვარი, ან უცეფეცემოდეს ეს ფრეიმებიც, არ მქონდა, ანუ 80-დან 40-ი არ ჩამოდიოდა, ან ეჭირა 40-60, ან 70-80 ის და ისევ. მაგრამ როცა გაუძრალი მქონდა დენიდან და ისევ თამაშობდი, მაშინ სტაბილურად 50-50 FPS-ი ქონდა SnowRunner-ში და ესე ვთქვა, სტაბილურად ეჭირა ეგ ყველაფერი. ხო, როგორც გითხარით უკვე შეერთებულზე 30 ვატი გვაქვს, მაგრამ როგორც კი გამოვაზროთ, 25 ვატზე ჩამოდის ამის სიმძლავრე მაქსიმალური, ესე რომ ვთქვათ. ზოგადად ისედაც AMD-ს პროცესორები გეცოდინებათ, რომ საკმაოდ ცხელი პროცესორებია და თამაშის დროს საკმაოდ ხურდება, მაგრამ არანაირად არ აისახება ეგ ყველაფერი throttling-ზე. ანუ არსად არ სრუტლავს, რაც შევამოწმედა. თან თავი ის არის, რომ ჯოისტიკებზე, ანუ ხელები, სადაც გვიდევს, ესე ვთქვათ, მანდ არ გადმოდის სიმხურვალე და ყველაფერი ეკრანსა და უკანა ნაწილზე რჩება, ესე რომ ვთქვათ, და ამიტომაც ჩვენ არ გუშლის არაფერში ხელს. გახურდეს როგორც იტყვიან თავისთვის, მაგრამ თავია, რომ მაინც კარგად აგრილებს და ნორმალური გაგრილება აქვს საბოლოო ჯამში. ასევე, რა თქმა უნდა, სიმძლავრე პირდაპირ უკავშირდება ელემენტს და რეალურად რა ხდება ამ შემთხვევაში. როგორც გითხარით, თამაშობდი მაქსიმალური სიმძლავრით, ანუ 25 ვატიანი რეჟიმი მქონდა ჩართული და SnowRunner-ში გავატარე 9:30 საათი და 9:30 საათში 51%-ამდე ჩამოვიდა ელემენტი. 59%-ით დაიკლო პრინციპში. ანუ რეალურად გამოდის, რომ სადღაც 1 საათის განმავლობაში შეგიძლიათ რომ ითამაშოთ მაქსიმალურად დატვირთული თამაში მაქსიმალურ გაფართოებაზე და ასე შემდეგ. რაც რაღაც მომენტში არ არის იდეალური შედეგი, მაგრამ თუ მაინც გვინდა რომ
მაქსიმალურ ზადორთით ამბა თამაშოთ, ესე რომ თქვათ, ჩვენი თამაშები მაშინ დენშინა შევაერთოთ და ისე ვითამაშოთ. მაგრამ თუ ვითამაშებთ სადღაც 15 ვატიან რეჟიმზე, მაგ შემთხვევაში ელემენტი საათ ნახევარი იმუშავებს და თუ 9 ვატიან რეჟიმზე ვითამაშოთ, მაშინ 3 საათამდე უნდა იმუშაოს, მაგრამ 9 ვატით მაინც და მაინც ბევრ თამაშს ვითამაშებთ, რასაც თამაშებთ, შეიძლება კაი თამაშებიც იყოს. ა, მოკლედ ასეთი სიტუაცია გვაქვს, მაგრამ რეალურად რო რამე სწრაფი დამთვრდა ჯერა გვაქვს 75 ვატით იმუხტება და სადღაც 80%-ამდე ადის 40 წუთში. ასე თუ ისე მაინც სწრაფი დამუხტვა გამოგდის, რა თქმა უნდა. და ვიღაცთვის ზოგადად 1 საათი შეიძლება სულაც საკმარისიც იყოს, იმიტომ რომ მაგალითად სამსახურში ლანჩის დროს უცებ ითამაშოს, ცოტა ხანი გაერთოს და 1 საათში ისაც გასდის ლანჩს უადა და ესეც ჩდება. არა მაგ დაგვარი. მოკლედ, საბოლოო ჯამში ესეთ რამეს ვიტყვი ამაზე, რომ თლიანობაში მომეწონა, კაი გამოცდილება მივიღე, ესე ვთქვათ ამისგან და რაღაც მომენტში Steam Deck-ი იმით მირჩევნია, რომ აი უკეთესი სისტემა აქვს, ანუ უფრო მარტივია, უფრო გასაგებია ყველაფერი და უფრო დალაგებულია შიგნით ყველაფერი. აქ რახან Windows 11-ია და არ არის ოპტიმიზირებული კონსოლისთვის, ეგ მე არ მომეწონა. წესით გამოსწორდება და სავარაუდოდ აპდეიტების დროს შეიძლება გამოვიდეს ამაზე ვერსიაც, როცა გამოვა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ მომწონს და ჩემთვის მინუსია, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ის ისო სხვისთვის შეიძლება არ იყოს არანაირი მინუსი. და თუ არ არის მინუსი, მაშინ სხვა შემთხვევაში გვაქვს უკეთესი ეკრანი ვიდრე Steam Deck-ს, ანუ Asus ROG-ის განახლების სიხშირე ძალიან მაგარი ხარისხით, ძალიან ძლიერია ზოგადად, ასევე გვაქვს კაი ერგონომიულობა, იმიტომ რომ უფრო მსუბუქია, უფრო პატარაა და უფრო კომპაქტურია და აი ცენტრ ლიანობაში მოკლედ ესეთი სიტუაცია გვაქვს ამ Asus ROG Ally-ისთან. ხო, მოკლედ, დაწერეთ თქვენ რა ფიქრობთ ამაზე, მე დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ახლა ის